ეთერში დავით ბერძენიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღაო მშვიდობისა, ბატონო დათო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენმა განცხადებამ ეგრეთ წოდებული საზღვის გადმოწევა არ მომხდარა. საქართველოს ხელისუფლება ამ ტერიტორიას ვერ აკონტროლებდა. ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია განსაკუთრებით ადგილობრივებში და როცა გუში მე მათთან ინტერვიუებს წერდი, ვთხოვე პროდიუსერს, რომ იქნებ თქვენ მიგეღოთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა. რას ეთყოდით ამ ადამიანებს, ვინც ამბობს, რომ დათო ბერძენიშვილის განცხადება მათში ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია? მოგესალმებით. ადგილობრივებს გაერკვნენ ვითარებაში. დღეს განსაკუთრებით ეს ჩანდა. მე ბუნებრივია ძალიან დიდი პატივისცემით და მოციცებით ვეკიდები იმ ადამიანებს, ვინც იქ ცხოვრობს. ეს არ არის ჩემი რაღაცა განცხადება, ეს არის ფაქტი, ეს არის რეალობა, იმიტომ რომ საქართველოს კანონით ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, რომელიც აგვისტოს ომის დამთავრებისთანავე მალე იქნა მიღებული წინახელისუფლების მიერ, დღეს მოქმედებს ეს კანონი, ოკუპირებულია ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორია და ამაზე პარლამენტში არავინ დაობს, რომ რაკი აგვისტოს ომის შემდეგ რუსის კონტროლის ქვეშ მოექცა ოდესღაც საბჭოთა სულ ავტონომიაში შემავალი ახალგორის რაიონი, ორჩოსანი, აი ეს ტერიტორია იყო ოკუპირებული, რჩება ოკუპირებულად. ამასთანავე რუსეთს ასეთი ტაქტიკა აქვს, ზოგანის მავთულ ხლართებს აბამს, ზოგან ბანერს დგამს, სხვა ადგილებს ასე ხშირად არ სტუმრობს ხოლმე. თვეების განმავლობაში სხვადასხვა ქართული სოფლის მცხოვრებლები საქმიანობენ იმ ტერიტორიაზე, მოსავალი მოყავთ, რომელსაც უცებ, როცა პოლიტიკურ შეკვეთას მიიღებენ მოსკოვიდან, გამოაცხადებენ, რომ აი ეს ჩვენი ტერიტორია და ხან ხალხის გატაცება, ხან სხვა პრობლემა. ეს რუსების ტაქტიკა არის. იყო სერიოზული შეცდომა მოუვიდა ბევრს, მათ შორის ჩვენს ოპონენტებს პარლამენტში, ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც თქვათ გავრცელეს ეს ინფორმაცია, მედიაშიც იყო ეს ხარვეზები, რომ აი ბაქოს სუფსის 1600 მეტრიანი მონაკვეთი 10-11 ივლისს მოექცა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ზოლის შიგნით. ასე არ არის. 7 წელიწადი აგვისტოს ომის შემდეგ ბრიტიშ პეტროლიუმს არ აქვს წვდომა აი ამ მონაკვეთზე. ისინი ამას კი არ მალავენ. ეს იყო ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ამას ამბობს ჩვენი კანონი და ეს იცის ყველა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და დაუდასტურო განსაკუთრებული პატივისცემა იმ ქართველ ჟურნალისტებს, ვინც მხისიერად მივიდა და საკუთარი პროტესტი გამოხატა მაშინვე, როგორც კი ბანერი გაჩნდა. ეს იყო იმის დადასტურება და დემონსტრირება, რომ ქართული საზოგადოება ხიზლად ადევნებს თვალს ოკუპანტის ქმედებებს. ამასთანავე პარასკევის მოვლენებზე, როდესაც ორშაბათს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი პრაქტიკულად ხისიერ რეაგირებას აკეთებს და მხარს უჭერს საქართველოს აი ამ მორიგ ძნელბედობის ჟამს, ეს რა თქმა უნდა არის ყველაზე ძლიერი, ყველაზე დიდი ქვეყნის, ჩვენი ყველაზე დიდი პარტნიორის, სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერა, რომელმაც ბუნებრივია იქონია გავლენა რუსეთის შემდგომ მაგრამ ბატონო დათო, როდესაც ჟურნალისტებმა, რომლებმაც გააპროტესტეს, მიმართულებთ რუსეთით გავს პროვოკაციას. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მადლობას უხდი ჟურნალისტებს, რომლებმაც გააპროტესტეს ამ გადმოწეული ბანერის თემა, ამ დროს ჩვენ გვესმის თქვენივე თანაგუნდელებისგან, მაგალითად მანანა ყობახიძე იყო, ხო, თუ არ ვცდები, ერთ-ერთი პარლამენტის ვიცესპიკერი, რომელმაც პროვოკაციის მცდელობები დაინახა ჟურნალისტების ამ აქციაში. ანუ თქვენ ემიჯნებით ამ მოსაზრებას, რომ იგივე ჟურნალისტები, ვინც ახლა აქ ხედან და სხვები, ვინც იქ იყვნენ, პროვოკაციას აწყობდნენ? მე არ მიჭირ ჩემი აზრების მკაფიოდ გამოხატვა. მე როდესაც ვლაპარაკობ ჟურნალისტებზე, რომლებიც მაშინვე და ხისიერად მივიდნენ, გულისხმობ იმ ჟურნალისტებს, ვინც გამოხატა ეს პოზიცია ძალიან კორექტულად და ოპერატიულად. რაც შეეხება პოლიტიკურად ანგაჟირებულ რაღაცა ორგანიზაციებს, თქვა
თავისუფალ ზონას და ასე შემდეგ, ეს არ იყო ან ბარნოვის გუშინდელი რაღაცა ოზიორობა კამერების წინ, ეს უკვე იყო პოლიტიკური ქმედება, ასე რომ იმათან მიმართავში არც თუ მაინდამაინც ჭკვიანური და უხიფად. მე ერთი მხრივ ყველაფერს აქვს მისი დრო. ერთი მხრივ ძალიან კარგია რომ ხისიერად ხდება პროტესტი და ხდება პროტესტი ისე რომ პროვოკატორ რუსულ მხარეს არ აძლევს საშუალებას გააღრმავოს პროვოკაცია და მეორე არის როდესაც შენ და უნებურად როგორც მინიმუმ ესა თუ ის პოლიტიკური ძალა იქცევა ისე რომ რუსეთის მიერ წამოწყებული პროვოკაცია პროვოკაცია მხოლოდ შეიძლება სწორად რატომ რაში აწყობს ნაციონალურ მოძრაობას ის ადამიანები ვინც დღეს ну ახლა ბარნოვის იქ მისვლა რას წარმოადგენდა ახლა ეს საერთოდ მოდი ესე ვთქვა ის ადამიანები რომლებიც ასოცირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან საკმაოდ დათურ სამსახურს უწევენ საკუთრივ აი ამ პოლიტიკურ პარტიას იმ უბრალო მიზეზის გამო ყოველ შემთხვევაში მის უფრო ზომიერ თუ გონიერ ნაწილს იმ უბრალო მიზეზის გამო რომ არ შეიძლება პოლიტიკანობა როდესაც ქვეყანას ასეთი საფრთხე აქვს არ შეიძლება ეს უწოდინრობით მოზდის თუ სხვა მოტივებით მოზდის ეს მალე გამოჩნდება მათი შესაძლებლობები მცირია სუსტია და ახლა შვიდი კაცი რომ მივა ზაქარიაშვილის სახლთან პროტესტი და რვა ორგანიზაციის სახელით ლაპარაკობს ეს რა თქმა უნდა არ არის სახიფათო როდესაც იქ ჩავა თავისუფალი ზონა და სოფელი დახვდება და ძალიან კვალიფიციურ და ადეკვატურ პასუხს აძლევს ეს ადასტურებს იმას რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს მისასვლელი ჩვენს მოსახლეობასთან და არის უამრავი პრობლემა რომელიც სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობის ქვეშ არის. დიდი მადლობა. ასე რომ ეს გამყოფი ზოლი არსებობს 2008 წლის აგვისტოს შემდეგ ჩვენ ყველაფერი უნდა ვქნათ იმისთვის რომ ჩვენი ევროპული ევროატლანტიკური წინსვლა და გვაქვს ეს წინსვლა ასოციაციის ხელშეკრულებას ჩვენ მოვაწერეთ ხელი უმძიმესი ზეწოლის მიუხედავად მაშინაც მავთულყარტები და ბანერებით პროვოკატორობდა ოკუპანტი მხარე მაგრამ იმას იქ არ ავყევით ასე რომ ერთი მხრივ ჩვენი საზოგადოება იმ ჟურნალისტების სახით ადასტურებს თავიდანვე რომ ჩვენ ამას არ შევეგუებით მეორე საქართველოს სახელმწიფო მისი დიპლომატია კარგად მუშაობს და უამრავი ქვეყანა საერთაშორისო მხარდაჭერას გვიცხადებს და ეს ისე არ არის რომ მე ვთქვი და მე რა გაჩერებული ამჟამად წარუმატებელი აღმოჩნდა რუსეთის მორიგი პროვოკაცია და საქართველოში ნებსი თუ უნებლიეთ ვინმეს თუ უნდოდა ამ ვითარების გამოყენება სიტუაციის ასარევად ნუ მას ამის შესაძლებლობა არ მიეცა. დიდი მადლობა, მადლობა ბატონო დავით.